ჩვენი შემცვლელები იქნებიან არა ჯონდები და მათი პატრონები, ჩვენი შემცვლელები იქნებიან საქართველოს მომავალი თაობა, რომელიც ახლა მოდის პოლიტიკაში. და კიდევ ერთი რამ მინდა საფუძვლიან დაიმახსოვროთ. როდესაც თქვენ დღეს ახლა თავარი თემა წამოვიდა და ვინახე, რომ თქვენ მუდმივად ლაპარაკობთ გვითხრა სააკაშრომა, რაც გააკეთებს 2013 წელს. რადგან თქვენ ამ კითხვას სვავთ, ჩემო მეგობრებო, ესე იგი აბსოლუტურად დარწმუნებით შეგუებული ხართ, რაც უნდა ივაქიბოთ, რომ 2012 წლის არჩევნები უკვე წაგებული გაქვთ, ხოასე? და ძალიან ძნელია, როცა ადამიანი გელაპარაკება წაგებულის პოზიციებიდან, რამდენიც უნდა გაწყროთ, დაგიყვავოთ და გითხრათ, რომ ყველაფერი კარგად იქნება, თუ თქვენ გონიათ, რომ არ იქნება და ამდენად არ ახართ დარწმუნებული საკუთარ თავში და შესაძლებლობებში, მაშინ ბოდი ისე და პრობლემა გაქვთ საკუთარი პოლიტიკური ძალის მომავალთან. მაგრამ მე მინდა ყველას გესმოდეს, რომ ეს პოლიტიკა გაგრძელდება, ეს კურსი გაგრძელდება, ყველაფერი თავისადგეს დადგება, აბაზანა გამზადებულია ტალახის მოყვარულთათვის და ყველას, ვისაც ამის სურვილი აქვს, აქედან ყვითელი ავტობუსით გადაიყვანს. დიდი სიამოვნება. და სხვადასხვის ბატონ ჯონდი, ეხა გასული რომ ვიყავი, ნახევარი წუთი მამაჩემს გადაურეკე უბრალოდ რომ აბაზანა გამზადოს.